საერთაშორისო პარტნიორები ქართულ პოლიტიკურ პარტიებს თვითმმართველობის არჩევნებისთვის ქალების მეტი ჩართულობისა და მეტი ქალი კანდიდატის დასახელებისკენ მოუწოდებენ. გაეროს განვითარების პროგრამამ კვლევა წარმოადგინა, რომლის მიხედვითაც ქართულ პოლიტიკაში გენდერული დისბალანსია. პოლიტიკაში ქალების მონაწილეობის მაჩვენებელი გასულ წლებთან შედარებით 3%-ით არის გაზრდილი, თუმცა ამ მხრივ მოწინავე ქვეყნებს მაინც მნიშვნელოვნად ჩამოუვარდება. ვენდობით რა გაეროს კოორდინატორის და განვითარების პროგრამის მუდმივ წარმომადგენელს საქართველოში ნილ სკოტს ქალებს კიდევ უფრო მეტი გააქტიურებისკენ მოუწოდებთ და მიმდინარე მოვლენებზე ვამახვილებთ ყურადღებას. დღეს 14 ივნისია, 4-შაბათი დღე, გვანცავარ ლაღიძე და ქალების ნარატივის 1 საათისთვის მზადყოფნას ვაცხადებთ. ნახოთ გადაცემის ანონსი. NDI-ის საქართველოში ქალთა პოლიტიკურ მონაწილეობას აძლიერებს. NDI-ის დირექტორთა საბჭოს წევრების მიერ მადლენ ოლბრაიტის ხელმძღვანელობით გამართულ მომავალ ლიდერ ქალთა პროგრამის გამოსაშვებ ღონისძიებაზე ნარატივით 4-შაბათს. აგრესია, ომი, გრევა და ამავდროულად მშვიდობა. ერთ სპექტაკლში თავმოყრილი ყველა ემოცია და ანშლაგი. სტუდენტების მიერ გამოხატული ქალთა მიმართ ძალადობის პროტესტი და რეჟისორის საინტერესო ხედვა. ქალების ნარატივში 4-შაბათს. სტუმრების ბლოგში ელენე კვერნაძე, CSI საზოგადოებრივი თანასწორობის ცენტრის ხელმძღვანელი და კესარია კაკაბაძე, კომაროვის სკოლის კურსდამთავრებული ნარატივით და სამომავლო გეგმებით. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. სანამ მიმდინარე მოვლენებით დავინტერესდებით, საინტერესო ისტორიული ამონარიდი ქალების ნარატივში დღეს ლეგენდარული ქართული მსახიობი ნატო ვაჩნაძის დაბადების და ასევე გარდაცვალების დღეა. ქართული კინოს ლეგენდად ქცეული ქალის ისტორიას ნინი ლონგურაშვილი მოგვიყვება. 14 ივნისი ლეგენდარული ქართველი მსახიობი ქალის ნატო ვაჩნაძის დაბადების და ასევე გარდაცვალების დღეა. 1920-30-იან წლებში ქართული კინომსახიობის საბჭოთა ეკრანის მეგა ვარსკვლავი გახდა. ფილმების ჩვენება ნატო ვაჩნაძის მონაწილეობით კინოთეატრებში სრული ანშლაგით მიმდინარეობდა. თავისი გარეგნობისა და არტისტულობის წყალობით მსახიობი ქართული კინოს ლეგენდად იქცა. ნატო იმ დროს ძალიან ცნობილმა რეჟისორმა ამო ბეკნაზაროვმა აღმოაჩინა. მომავალი მსახიობის ფოტოსურათი მან რუსთაველის გამზირზე შიხმანის ფოტოატელიეს ვიტრინაში შეამჩნია. დიდხნიანი ძებნის შემდეგ გოგონას საკუთარ სახლში გურჯაანში მიაკვლია და კინოსინჯებში მონაწილეობა შესთავაზა. თავიდან ნატო უარს ამბობდა მსახიობობაზე, თუმცა საბოლოოდ რეჟისორმა შეძლო მისი თანხმობის მოპოვება. Арсен Адзулашвили. Он на меня руку поднял. პირველი როლი ნატო ვაჩნაძემ არსენა ყაჩაღში შეასრულა. ამას მოჰყვა 30-ზე მეტი როლი მუნჯ თუ ხმოვან ფილმებში. 1953 წლის 14 ივნისს საკუთარ დაბადების დღეს ნატო მოსკოვიდან თბილისში მოფრინავდა. ავიალაინერმა კატასტროფა განიცადა და თვითმფრინავი მსახიობის მეუღლის ნიკოლოზ შენგელაიას სოფელთან ახლოს ჩამოვარდა. მსახიობის სხეული მისმა დამ კირა ანდრონიკაშვილმა საგვარეულო პატარა ბრილიანტის ბეჭდით ამოიცნო. ქართული კინოს მშვენება მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა დიდუბის პანთეონში დაკრძალეს. ერთად გავიხსენეთ ნატო ვაჩნაძე, მადლობა ნინის და რა სიახლებს ვაწყდებით უკვე საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ მსოფლიოში ცნობილი პიანისტის ხატია ბუნიათაშვილის განცხადებამ, რომელიც ხელოვანმა ერთ-ერთი წამყვანი გერმანული არხის გადაცემაში გააკეთა, მაყურებლისგან დიდი დაინტერესება და მოწონებაც დაიმსახურა. ხელოვანმა ისაუბრა დირიჟორ ვალერ გერგიევზე და განმარტა თუ რატომ ამბობს უარს მასთან ერთად კონცერტზე მონაწილეობაზე. ვალერი გერგიევთან არასდროს დაუკრავ, არა მარტო იმიტომ, რომ ის პუტინის მეგობარია. მეგობრობა ისეთი რამაა, რომელშიც შეზღუდვა არ არსებობს. ადამიანი მეგობრობს იმასთან, ვისთანაც სურს. ვალერი გერგიევი ჩემთვის იმიტომ არის მიუღებელი, რომ პუტინის პოლიტიკას უწევს პროპაგანდას. ვლადიმერ პუტინი პატივს არ სცემს ადამიანის უფლებებს. მას ოკუპირებული აქვს ჩემი სამშობლო საქართველო. ახდეს უკრაინის ანექსიას, ყველა მიწის რა ვითარებაა სირიაში და ვინ არის ამაში დამნაშავე. ასეთ დროს არ გვაქვს უფლება ვიყოთ ნეიტრალურები. ჩვენ ამ მოვლენებზე რეაგირება უნდა მოვახდინოთ. ვფიქრობ, ეს ჩვენი აბსოლუტური პასუხისმგებლობაა. მე ვარ საქართველოს და ასევე მსოფლიოს მოქალაქე. ამიტომ ვალდებული ვარ ვთქვა, რომ არსებობს პრობლემები და პირადად ჩემთვის ისინი მიუღებელია. მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი ია შუღლიაშვილი ტრანსილვანიის საერთაშორისო ფესტივალზე საუკეთესო მსახიობად აღიარეს. ხელოვანმა აღნიშნული ჯილდო სიმონ გროსისა და ნანა ექვთიმიშვილის ფილმში ჩემი ბედნიერი ოჯახი მთავარი როლის შესრულებისთვის მიიღო. შეგახსენებთ, ამავე ფესტივალზე ფილმმა ნომინაციაში საუკეთესო ფილმი გაიმარჯვა, სადაც მას ტრანსილვანიის კინოფესტივალის მთავარი პრიზი ტრანსილვანიის თასი გადაეცა. გერმანიაში მცხოვრებმა ახალგაზრდა ქართველმა რეჟისორმა თამო გვენეტაძემ სპექტაკლი დადგა დათო ტურაშვილის ცნობილ რომანზე ჯინსების თაობა პრემიერა სახელწოდებით. ცად ფილისის თავზე მიუნხენში აინშტაინის კულტურის ცენტრის სცენაზე
ხაზზე გაიმართა. სპექტაკლში გერმანელი და ქართველი ახალგაზრდა მსახიობები მონაწილეობენ, ღონისძიებას დაესწრო როგორც გერმანელი, ისე მიუნხენის თეატრში მცხოვრები ქართული დიასპორა. პრემიერაზე მიწვეული იყო თავად რომანის ავტორიც, შეგახსენებთ, რომ დათო ტურაშვილის ჩინსების თაობა ქართულ ენაზე დაბეჭდის შემდეგ მსოფლიოს 14 ენაზეა ნათარგმნი. თბილისში დღეიდან 19 ივნისის ჩათვლით უკვე მერვე ჯაზ ფესტივალი გაიმართება, სადაც მუსიკოსები სამხრეთ კავკასიის ქვეყნებიდან მიიღებენ მონაწილეობას. ფესტივალი ტრადიციულად გააერთიანებს როგორც მასტერკლასებს, ასევე მონაწილეთა ცოცხალ შესრულებას. შეგახსენებთ, კავკასიის ჯაზ ფესტივალი საქართველოში 2010 წლიდან ტარდება. ფესტივალის ისტორიის მანძილზე მის სცენაზე 100-ზე მეტი მუსიკოსი გამოვიდა 11 ქვეყნიდან. მომღერალი კეთი პერი კონცერტზე ქართველი დიზაინერების ნინა მაჭარაშვილის და გვანცა მაჭარაშვილის ბრენდის მეჩ&მეჩის სამოსით წარსდგა. პერი მეჩ&მეჩის ვერცხლისფერი ბრჭყიალა კოსტიუმი შეარჩია. შეგახსენებთ, ბრენდი მეჩ&მეჩი არის ქართველი დიზაინერების ტანსაცმლის, ფეხსაცმლისა და აქსესუარების ბრენდი, რომელიც 2012 წელს შეიქმნა. დიდი ბრიტანეთის დედოფლის ელისაბედ მეორეს ფოტოებს ცნობილი გამოცემა ელე ავრცელებს. სოციალურ ქსელში დედოფლის ფოტოსურათებით აწყობილი ვიდეოც გავრცელდა. ფოტოკოლაჟის გაკეთებისას ყველაზე დიდი ყურადღება დედოფლის ქუდებს მიენიჭა. ელეს განცხადებით, ელისაბედ მეორემ ბოლო 50 წლის განმავლობაში დაახლოებით 5000 სხვადასხვა ქუდი მოიგო. Forbes-მა შოუ ბიზნესისა და სპორტის ყველაზე მაღალანაზღაურებადი წარმომადგენლები გამოავლინეთ. ლევანდელი რეიტინგის სათავეში რეპერი Puff Daddy მოხვდა. გასული წლის განმავლობაში მან 130 მილიონი დოლარი გამოიმუშავა, რომლის დიდი ნაწილი ტურნერთან, ასევე Bad Boy, Finally Reunion-თან და ბრენდ Ciroc-თან თანამშრომლობით გამოიმუშავა. მეორე ადგილს 105 მილიონით Beyoncé იკავებს ალბომ Lemonade-ისა და საკონცერტო ტურნეს წყალობით. მესამე პოზიცია კი ბრიტანელმა მწერალმა ჯოან როულინგმა დაიკავა 95 მილიონით. მისი ბესტსელერი ჰარი პოტერი კვლავ ყველაზე შემოსავლიანი ნაწარმოებია. ჰოლივუდის მსახიობის ჯესიკა ალბას კოსმეტიკური კომპანია Honest Company სიცრუეში დაადანაშაულეს. ამის გამო კლიენტისთვის მას საკმაოდ დიდი თანხის გადახდა მოუწევს. ყველაფერი მაშინ დაიწყო, როდესაც ერთ-ერთმა მომხმარებელმა მის პროდუქციაში ქიმიური ნივთიერების არსებობა დაამტკიცა, რაც შემადგენლობაში მითითებული არ იყო. კომპანია ირწმუნებოდა, რომ მათ ჭურჭლისა და სარეცხის საშუალებებში არ იყო ალერგიის გამომწვევი ნატრიუმის ლაურილ სულფატი. კომპანია ამ დრომდე უარყოფს ბრალდებას, თუმცა მზად არის ფული გადაიხადოს, რათა საქმე სასამართლომდე არ მივიდეს. მელანია და ბარონ ტრამპები საცხოვრებლად თეთრ სახლში გადავიდნენ. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტობის არჩევნებში გამარჯვების შემდეგ დონალდ ტრამპი თეთრ სახლში ოჯახის გარეშე გადავიდა, რადგან მელანია და მათი 11 წლის ვაჟი ნიუ-იორკში სკოლის დამთავრებამდე დარჩნენ. ბარონის სასწავლო წლის დამთავრების შემდეგ კი თეთრ სახლში გადავიდნენ. ჯერჯერობით უცნობია, ბარონი ახალ სკოლაში გააგრძელებს სწავლას თუ დედაშვილს კვლავ ორ ქალაქში მოუწევს ცხოვრება, ვიდრე მელანია ნიუ-იორკში ცხოვრობდა. პირველი ლედის ფუნქციები ტრამპის ქალიშვილმა ივანკა ტრამპმა შეითავსა, რომელმაც მეუღლესთან ჯარედ კუშნერთან ერთად თეთრი სახლის მახლობლად იქირავა სახლი. მკვლევართა გუნდმა ჰარვარდიდან და MIT-დან საინტერესო ალტერნატივა შემოგთავაზეს. სპეციალური მელნის გამოყენებით მათ ბიომგრძნობიარე ტატუ გამოიგონეს, რომელიც ფერს სისხლში არსებული შაქრის დონის მიხედვით იცვლის. გამოგონება ჯერჯერობით ტესტირების ფაზაშია და საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი არ არის. გლუკოზის მომატების შემთხვევაში მელანი ყავისფერი გახდება, ხოლო ზედმეტი ნატრიუმის შემთხვევაში მწვანე. მეწამული და ვარდისფერი მჟავიანობის დონის ცვლილებაზე მიუთითებს. ამასთან მკვლევარები ამბობენ, რომ ამ მელნით ნებისმიერი ფორმის ტატუს გაკეთება შეიძლება. ასე რომ შეგიძლიათ თქვენი საყვარელი გმირი დაიხატოთ, ამ ფრაზა დაიწეროთ და თან სისხლიც აკონტროლოთ. მუსიკა ათავისუფლებს, მუსიკა ადამიანებს აცეკვებს იქ, სადაც დგომაც კი საშიშია. მუსიკით შეგიძლიათ თქვათ ის, რასაც სიტყვებით ვერ გადმოსცემთ. მუსთერაპიული ცენტრი სოციალური საწარმოა, სადაც 1 წელიწადზე მეტია მუსიკის დახმარებით მენტალური და ფიზიკური ჯანმრთელობის გაუმჯობესება ხორციელდება. ამჟამად საწარმოს ყავს 11 ბენეფიციარი, რომელიც ინდივიდუალურად იღებს მომსახურებას და 8, რომელიც ჯგუფურ თერაპიას იყენებს. ყველა მათგანი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირია. აღსანიშნავია, რომ მუსიკალური თერაპია მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთათვის არ არის. სამომსახურების მიღება ჯანმრთელობის შენარჩუნების ან გაუმჯობესების ნებისმიერი მსურველისთვის არის შესაძლებელი. სოციალური საწარმოს მხარდასაჭერად პროექტის სტუდენტების სოციალური მეწარმეობის მხარდასაჭერად ფარგლებში სტუდენტები გაერთიანდნენ და ამ ვიდეოს საშუალებით მუსთერაპიის შესახებ ცნობადობის ამაღლებაზე ზრუნავენ. შეგახსენებთ, 14 ივნისი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის დღეა. და პირველად საქართველოში ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა ადგილობრივ დონეზე მომავალ ლიდერ ქალთა პროგრამა განახორციელა, რომელშიც მონაწილეობას სხვადასხვა მუნიციპალიტეტების საკრებულოს წევრი ქალები იღებდნენ. აღსანიშნავია, რომ პროგრამის შემაჯამებელ ღონისძიებას საქართველოში ოფიციალური ვიზიტით მყოფი NDI-ის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე და ამერიკის ყოფილი სახელმწიფო მდივანი მადლენ ოლბრაიტი ესწრებოდა. გუშინდელ შეხვედრაზე მომავალ ლიდერ ქალთა პროგრამების მონაწილე წევრებს 2 წლიანი პროგრამის წარმატებით გავლა თავად მადლენ ოლბრაიტმა მიულოცა. დეტალები ვნახოთ ელენე ჩომახიძის სიუჟეტში.
საქართველოში პირველად ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა ადგილობრივ დონეზე მომავალ ლიდერ ქალთა პროგრამა განახორციელა, რაც ქვეყანაში ქალთა პოლიტიკური მონაწილეობის გასაძლიერებლად წინ გადადგმული ნაბიჯია. ეს ინიციატივა მიზნად ისახავდა საკრებულოს წევრი ქალების პროფესიული უნარების განვითარებასა და გადაწყვეტილების მიღების პროცესში მათი აქტიური ჩართულობის ხელშეწყობას. მე მთელი მსოფლიოს გარშემო მიწევს მოგზაურობა ეკონომიკურ განვითარებაზე ორიენტირებული და მსგავს პროექტებში მონაწილეობის მსურველი ქალების მოსაძიებლად. მინდა გითხრათ, რომ იმ მდგომარეობამ და მზაობამ, რაც საქართველოში დამხდა ქართველი მანდილოსნების მხრიდან, ჩემს მოლოდინს გადააჭარბა. აქ დემოკრატია ნამდვილად უმაღლეს დონეზეა და ის მეტწილად საკმაოდ პროფესიონალი და კვალიფიციური ქალი პოლიტიკოსების დამსახურებაა. მათი მონაწილეობა მომავალ ლიდერ ქალთა პროგრამაში ძალიან წარმატებით მიმდინარეობდა და შედეგით აღფრთოვანებული ვარ. აღნიშნული ღონისძიების გამორჩეული სტუმარი საქართველოში ვიზიტად მყოფი NDI-ის დირექტორთა საბჭოს თავმჯდომარე მადლენ ოლბრაიტი იყო, ხოლო მასთან ერთად შეხვედრას 6 მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრები, პოლიტიკური პარტიების ლიდერები, საქართველოში USAID-ის მისიისა და ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს წარმომადგენლები და ინსტიტუტის დირექტორთა საბჭოს სხვა წევრებიც ესწრებოდნენ. როდესაც მე ამერიკის სახელმწიფო მდივნის პოსტი დავიკავე, ერთ-ერთი პირველი რაც გავაკეთე იყო ის, რომ ქალთა საკითხები ამერიკის საგარეო და საშინაო პოლიტიკაში წინ წამოვწიე და მინდა იცოდეთ, რომ ეს იმიტომ არ გამიკეთებია, რომ ფემინისტი ვარ, არამედ იმიტომ გავაკეთე, რომ მჯერა, რომ საზოგადოებაც და სახელმწიფოც მით უფრო ძლიერი და ურყევია, რაც უფრო მეტი პოლიტიკურად და ეკონომიკურად ძლიერი ქალია წარმოდგენილი. ახლა ჩვენ ხედავთ, რომ საქართველო ამ თეორიის ნათელი მაგალითია. ეს ქვეყანა დღეს უფრო განვითარებული და დემოკრატიულია სწორედ ქალების გაუმჯობესებული ჩართულობის გამო სხვადასხვა სექტორებში. 2015-2017 წლების პროგრამაში 6 პარტნიორი მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი 20 ქალი მონაწილეობდა. აღსანიშნავია, რომ ტრენინგები მრავალპარტიულ გარემოში მიმდინარეობდა და მონაწილეები 7 პოლიტიკურ პარტიას წარმოადგენდნენ, ხოლო ზოგიერთი მათგანი საკრებულოს დამოუკიდებელი წევრი იყო. პროგრამა არის მართლაც წარმატებული და ის ეფექტი, რომელიც გააჩნია ქალების ხელშეწყობას ეკონომიკაში, ბიზნესში, პოლიტიკაში, სოციალურ ცხოვრებაში, განათლების სფეროში, ჯანდაცვის სფეროში, კლიანობაში მიმართული არის იქითაკენ, რომ ჩვენი ქვეყანა განვითარდეს. ადგილობრივი ლიდერებისათვის, აი მუნიციპალიტეტებში ვიც მუშაობ, ქალები არჩეული საკრებულოს წევრები, განსაკუთრებული მნიშვნელობა ენიჭება ამ ტრენინგებს და ამ სემინარებს, რადგან ეს გვაძლევს უფრო მეტ შესაძლებლობას კიდევ უფრო მეტად დარწმუნებული ვიყოთ ჩვენს თავში და ვიყოთ კიდევ უფრო მეტად აქტიურები ადგილობრივ დონეზე. 2017 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ NDI კვლავ გააგრძელებს მომავალ ლიდერ ქალთა პროგრამას. იგი 2014 წელს დაიწყო და 2019 წლის იანვარს დასრულდება. ახლა კი დროა უფრო კარგად გავეცნოთ მადლენ ოლბრაიტის ცხოვრებას, ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივნისა და ახლა უკვე NDI-ის თავმჯდომარის ისტორიით. ნინი ონგურაშვილი დაინტერესდა. სიუჟეტის მომზადებისას ის არაერთ საინტერესო ფაქტს გადააწყდა მადლენის შესახებ. ნახოთ ოლბრაიტის ცხოვრება დაბადებიდან მის წარმატებულ კარიერამდე და არა მხოლოდ. მადლენ კორბელ ოლბრაიტი, რომლის ნამდვილი სახელი და გვარი მარია იანა კორბელოვაა, წარმოადგენს ჩეხეთში დაბადებულ ებრაული წარმომავლობის მქონე იმ ამერიკელ სახელმწიფო მოღვაწეს, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების ისტორიაში შევიდა როგორც ქვეყნის პირველი ქალი მდივანი 1997-2001 წლებში. მან არა მარტო დიდი დიპლომატიური ტალანტით გაითქვა სახელი, არამედ იმითაც, რომ განსაკუთრებით დიდი სიყვარულით გამოირჩევა ერთ-ერთი საიუველირო ხელნაკეთი გულსაბნევების მიმართაც. საინტერესოა ის გარემოება, რომ სახელმწიფო მდივნის მოვალეობის შესრულებისას მის ტანის 60-ზე დამაგრებული თითოეული გულსაბნევი აუცილებლად შეიცავს ამა თუ იმ პოლიტიკურ ქსავნილს. მაგალითად, გველის გამოსახულების მქონე საიუველირო გულსაბნევი მას შემდეგ დაიბნია გულზე, რაც მას ერაყის პრეზიდენტმა სადამ ჰუსეინმა გველი უწოდა. რუსეთის ხელისუფლების უმაღლეს წარმომადგენლებთან შეხვედრისას ხოჭოს ფორმის გულსაბნევით მას შემდეგ გამოცხადდა, რაც ამერიკის შეერთებული შტატების სპეცსამსახურისგან მიიღო ინფორმაციას ხდომათა დარბაზში განთავსებული მოსასმენი აპარატის შესახებ და უამრავი სხვა. რაც შეეხება ამერიკის შეერთებული შტატების როგორც მსოფლიოს ერთ-ერთი ძლიერი სახელმწიფო სიმბოლოდ არწივის ფორმის მქონე გულსაბნევს ატარებს. სწორედ აღნიშნული გულსაბნევი ეკეთა მას ფიცის დადების დროსაც. მადლენ ოლბრაიტს თავის კოლექციაში 300-ზე მეტი სხვადასხვა ფორმის გულსაბნევი აქვს. მისი სიყვარული ამ საიუველირო ნაკეთობების მიმართ იმდენად დიდია, რომ წიგნიც კი გამოსცა. წაიკითხეთ ჩემი გულსაბნევები ისტორიები დიპლომატიური ზარდახშიდან. ასეთია მადლენ კორბელ ოლბრაიტი. თარიღი უცნობია, თუმცა საქართველოს ფოტოარქივში ასეთი სურათიც მოიძებნება. ვაშინგტონი. ფოტოზე გამოსახულია მადლენ ოლბრაიტი, ბილ კლინტონი, გელა ჩარკვიანი და ედუარდ შევარდნაძე.
ყველას კარგად გვახსოვს მერი კავთელიშვილის მიღწევა რომ აღნიშნეთ ქალების ნარატივში, ახლა უკვე მორიგი სიამაყე გვეწვია და კომაროვის სკოლის 2017 წლის კიდევ ერთი კურსდამთავრებული კესარია კაკაბაძემ სოფლიოს ტოპ 20-ში, ხოლო ბრიტანეთის ტოპ 10-ში მყოფმა უნივერსიტეტმა University of Manchester-მა მიიღო და დანარჩენს ცხადია, თავად კესარია მოგვიყვება. მოგესალმებით. კესარია პირველ რიგში უღრმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, გვეამაყებით. თქვენ რომ მომიწვიეთ და ზოგადად ჟურნალისტებს მადლობა იმისთვის, რომ ამ ბოლო პერიოდში უფრო მეტად ინტერესდებიან წარმატებული ახალგაზრდების. შეუძლებელი არ დავინტერესდეთ. ქართველი ახალგაზრდების მოღვაწეობით, ესე რა ვთქვა. მოღვაწეობა ნამდვილად იქნება და წარმატებული გზაც დარწმუნებული ვარ პირველ რიგში კიდევ ერთხელ გილოცავთ კესარია მორიგ წარმატებას. სწორედ ახლა იწყება წარმატების ბუმი, ასე დავარქმევდით თქვენს ცხოვრებაში და აქვე დავაანონსებ ნებისმიერი მიღწევით დავინტერესდებით. კესო ქალების ნარატივის სერიალში, ასე რომ ვიტოვებ პირობას რომ კვლავ რა თქმა უნდა შევხვდებით ჩვენ სტუდიაში მიღწევების პერიოდში. როგორია შეგრძნება University of Manchester-ის სტუდენტობისა? შეგრძნება რა თქმა უნდა იმ შრომის მერე ვამაყობ ძალიან, თუმცა მე არ მგონია რომ ეს ის მწვერვალია რომელიც მე დავისახე მიზნად თავიდანვე, ჩემი მიზნები უფრო შორს მიდის. სად მიდის შენი მიზნები? ჩემი მიზნები რა არის თავარი მიზანი, რომლისთვისაც რამდენიმე წლის განმავლობაში ამ უნივერსიტეტში ისწავლე? თავარი მიზანი რეალურად არის რომ დავამთავრო ბაკალავრი, ანუ გავხდე ფინანსური ანალიტიკოსი პირველ რიგში, შემდეგ უკვე მაგისტრატურა დავამთავრო, ალბათ უფრო ვიწრო სპეციალობით. თუმცა ამას წინათ ერთ-ერთ ტელევიზიაში ვახსენე, ჟურნალისტმა მკითხა რა, აი ვის ვესაუბრებით ახლა ვინ არის მომავალი კესარია კაკაბაძე და მე ვუთხარი რა შეიძლება ქართულ პოლიტიკაშიც მოვიდეთ და ძალიან დაუკვირდა. რა იქნება თავარი მიზანი თუ მოხვალთ ქართულ პოლიტიკაში კესარია ეს არის საინტერესო. რას გამოასწორებდით? იცით რა არის ეს ძალიან დიდი თემა იქიდან გამომდინარე რომ ქართულ პოლიტიკაში იმდენად ადვილია მოსვლა, თუმცა იქიდან გამომდინარე რომ საქართველო არის ძალიან პატარა ქვეყანა და ძირითადად გვიწევს ზეწოლის ქვეშ ყოფნა, ხო? აქედან გამომდინარე მე მინდა რომ ეს შევცვალო, მინდა რომ იყოს ქართულ პოლიტიკაში ისეთი ფიგურა, თუნდაც მომავალში, რომელიც თავის პრინციპებით მოვა და თავის პრინციპებით წაიყვანს საქართველოს უკეთესობისკენ და დააყენებს უკეთესობის და უკეთესობის გზას. ობიექტურად ყველანაირი პირადი ინტერესის მიღმა. და რაც თავარია მეტი ქალი პოლიტიკაში 17 წლის ახალგაზრდა როცა იძახის ამას, ნამდვილად გულწრფელად იძახის, მე ესე მგონია და ყველანაირი მეც ასე მგონია, აბსოლუტურად გეთანხმებით და გელით უკვე დიდ პოლიტიკაშიც ცხადია. ამას აუცილებლად მოვიკითხავთ ქალების ნარატივით. რამდენი ფუნტია წლიური დაფინანსება? წლიური დაფინანსება ეს არის სტიპენდიის სახით, იქიდან გამომდინარე რომ ბრიტანეთში განათლება არის ბიზნესი, განსხვავებით ამერიკისაგან და ევროპისაგან. სტიპენდია, რომელიც მე მათ მომცეს, არის 3000 ფუნტი. თუმცა ეს ბრიტანელებისთვის საკმაოდ დიდი თანხა იმისათვის, რომ გაიმეტონ სტუდენტისთვის. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევაა, გეთანხმები აბსოლუტურად. ცხადია. მოხდება თუ არა უკვე იქ მიღებული ცოდნის რეალიზება საქართველოში? თავიდანვე თუ ფიქრობ საქართველოში დაბრუნებაზე? იცით რა არის? მე შორიდან მოვლე. ამერიკაში თუ აფინანსებენ ბავშვებს 4 წლის დაფინანსებას თუ იკეთებენ სრულად ჭკვიან ბავშვებზე მაქვს საუბარი. ისინი აუცილებლად გასაქმებენ შემდეგ თავის ქვეყანაში და ანუ ასე ვთქვათ რეალიზებასაც იქახდენ. მაგრამ ამ შემთხვევაში რადგან მე მივდივარ ბრიტანეთში ძირითადად ჩემი ხარჯებით, ხო, ესეა. მე მინდა ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ საქართველოში მოვახდინე ჩემი ცოდნის რეალიზება და გამოვადგე ჩემს ქვეყანას. და პოლიტიკაშიც გიხილოთ, უკვე როგორც დაანონსე. აუცილებელია თუ არა საერთაშორისო განათლების მიღება თქვენი გადმოსახედიდან იმისთვის, რომ გახდე ნამდვილი პროფესიონალი? ჩემი აზრით ზოგადად განათლებისადმი ესეთი დამოკიდებულება მაქვს, რომ თუ გინდა განათლების მიღება, მიიღებ სოფლიოს ნებისმიერ წერტილში. მათ შორის საქართველოში. მათ შორის საქართველოშიც აუცილებლად, იმიტომ რომ საქართველოს განათლების სისტემაც კი იმხელა ბაზას, ასე ვთქვათ, ბექგრაუნდს გაძლევს, რომ შეგიძლია თავისუფლად. ყოველთვის ესე ხდება ხოლმე, ქართველი სტუდენტები მიდიან უცხოეთში, სწავლობენ და ხდებიან ასე ვთქვათ, საუკეთესოების საუკეთესოთა შორის. ლიდერები, ლიდერები სტუდენტთა შორის, გეთანხმებით აბსოლუტურად ეს წესად გვექცა ფაქტობრივად, რაც ძალიან გვახარებს და კიდევ უფრო მეტ წარმატებას გისურვებთ. ცხადია, მთავარი რაც University of Manchester-ში ხიბლავთ, კესარია. რა არის თქვენთვის მთავარი ბენეფიტი ამ უნივერსიტეტში?
ალბათ მთავარი რაც მომწონს ზოგადად ბრიტანეთში, რატომაც ავირჩიე, არის გარემო, ბრიტანული გარემო, ბრიტანელი ხალხი, ლექტორები და ზოგადად განათლებისადმი დამოკიდებულება ბრიტანელების, იმიტომ რომ მათ აქვთ აკადემიური სწავლება University of Manchester-ში, აქვთ როგორ გითხრათ სწავლისადმი განსხვავებული დამოკიდებულება, არა მხოლოდ თეორიული, არამედ პრაქტიკული. მე რასაც კომაროვში ვიღებდი, რეალურად იმის გაგრძელება და კი, ანუ ბაზა გაგრძელდება უკვე უნივერსიტეტში, თუმცა მანჩესტერში, რაც კიდევ ერთხელ დააღნიშნოთ, ძალიან გვეამაყება, რას ურჩევთ მომავალ თაობას, მომავალ კომაროველებს? მომავალ კომაროველებს ვურჩევ, რომ მე რასაც ვნანობ რეალურად არის ის რომ უფრო მეც გავაკეთებდი მიუხედავად იმისა რომ ჩემი ასაკისთვის გავაკეთე ძალიან ბევრი მაგრამ უფრო მეც გავაკეთებდი და ზოგადად მომავალ თაობასაც იმას ურჩევ რომ თავის მაქსიმუმი გააკეთონ და დაისახონ ძალიან მაღალი მიზნები. მე იცი რა მაინტერესებს კისერია სად დაგრჩება დრო მაგალითად ხატვისთვის და წერისთვის რომელსაც ახლა გარკვეულ პერიოდს უთმობ და არაჩვეულებრივად გამოგდის. კი, მე ვფიქრობ რომ როდესაც ესეთი დატვირთული გრაფიკი გაქვს ადამიანს სულ მეცადინეობა შენი პროფესიისთვის შრომა განვითარება გონია რომ გჭირდება ადამიანს შენი სივრცე რომელშიც არა პროფესიულად არამედ ლაღად იმოძრავებ და მე მგონია რომ ხატვა და წერა ხატრულ წერას გულისხმობ რომელიც მე ბავშვობიდან ეხლა არ მინდა თავისქება მაგრამ კარგად გამომდის როდესაც საქებარია უნდა შევაქოთ ეს არის სწორედ ის პლატფორმა რომელიც ჩვენ გვჭირდება და მაგალითი რომელიც აუცილებლად უნდა გაუზიაროთ სხვას ამიტომ თქვენ ამისთვის დროს აუცილებლად გამონახავს უნივერსიტეტში სწავლის პარალელურად. კარგი, როგორი იქნება კესარია კაკაბაძე რამდენიმე წელიწადში? კესარია კაკაბაძე რამდენიმე წელიწადში. აი, რომ მეუბნებით ამას, რაღაცნაირად ჟურნალისტები მინდა, იმიტომ რომ მიხარია იმის გაცნობიერება, რომ უფრო მეტად თავდაჯერებული, უფრო მეტად გახსნილი, უფრო პროფესიონალი თავის საქმის და უფრო კარგად ეცოდინება რა უნდა კიდევ და რა უნდა რომ გააკეთოს. გელით პოლიტიკაში კესარია კაკაბაძე იყო ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა მას საინტერესო დიალოგისთვის. მანჩესტერიდან დაბრუნების შემდეგ აუცილებლად გვესტუმრება ცხადია. ქალების ნარატივის სტუდიაში და აგრესია, ომი, გრევა და ამავდროულად მშვიდობა თითქმის ყველა ემოცია რაც კიდე და მიწაზე არსებობს ერთ სპექტაკლში იყრის თავს. ქალთა მიმართ ძალადობის პროტესტი, სტუდენტების ინტერპრეტაციით და ანშლაგი, რომელიც ქართველი რეჟისორის თამარ საღინაძის ნამუშევარს მოყვა. დეტალები ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. აი სურათი რეალური დღევანდელ ყოფის, ცოტას გვაძლევენ, ცოტას ვხარჯავთ და ცოტა ყოფნის. ხელის ჩასაჭიც ცაში ეძებდა მზერით წვალობ წუწუნებ, ბედზე სიტყვით, ავობ და სიტყვით მწარობ. სპექტაკლი, რომელიც თითქმის ყველა გრძნობასა და ემოციას იდევს, რომელიც ასახავს იმას, რასაც ყოველდღიურად განვიცდით, რაც ჩვენშია და რასაც გამოვხატავთ, ან თავად უჩვენრად ვუმკლავდებით. რეჟისორ თამარ საღინაძისა და აგაგი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტური თვითმმართველობის ნამუშევარია. პიესას სახელწოდებით ბოდიში რომ ცოცხალი ვარ 21 ახალგაზრდა საერთიანებს, რომლებიც ქალთა მიმართ ძალადობას, ომს, გრევას, მშვიდობასა და სიყვარულს პლასტიკით, ჟესტებითა და ამავდროულად უდიდესი ემოციით გადმოსცემენ. მე ვფიქრობ, რომ ამ ჩემი რეჟისორით, ასე რომ ვთქვათ, თქვი ჩემი სათქმელი და მაყურებელმა შეაფასოს ისე როგორც მას უნდა. თუმცა მე არ ვაცლევ იმის საშუალებას, რომ იქ ჩაგდებები გააკეთოს. ვფიქრობ, რომ უნდა შეაფასოს ზუსტად ისე როგორც არის. ჩანაფიქრები მრავალმხრივი მქონდა თითოეულ მომენტზე, თითოეულ ეტიუდზე. ესენი ყველაფერი შედგა ეტიუდების სახით, დაიწყო ანკეტების სახით. ყველა გმირმა შექმნა თავისი გმირის შესახებ რაღაც ისტორია. სისხლის დუღილი და ტანზე ჟრუანტელი. ასე აფასებენ მნახველები სპექტაკლს, რომელიც ზუსტად 2 თვეში დაიდგა. ნამუშევარმა მაყურებლამდე სათქმელი მკაფიოდ მიიტანა. ეს არის ყოველდღიური ყოფა, რომელშიც ვიზირებით. მაგრამ უკანასკნელ ძალებს ვიკრებთ გადასარჩენად, სადაც შუაში ვართ გაჩერებული, ვერც წინ მივდივართ და უკან დაბრუნებაც უკვე აღარ გვინდა. თუმცა მიუხედავად მძიმე სცენებისა და სულის შემძვრელი ისტორიებისა, საბოლოოდ მაინც რჩება განცდა და იმედი იმისა, რომ ჩვენ გადმოვცურავთ სხვას.
თუკი გული შენთვის მხოლოდ ანატომიური აგებულების ამბავი არ არის, რომ ამ სპექტაკლის ნახვის შემდეგ ერთად შეიძლება ემოციებით არ ილაპარაკო. ჯერ მე პირველ რიგში გამაოცა საერთოდ ამ ახალგაზრდა შემოქმედის თამარ საგინაძის ზოგადად კულტურამ, სცენიურმა თავიდანვანებოთ დავუშვათ შემოქმედების სიძლიერეს, თამაშის სიძლიერეს დაადგმას, იმ დეკორაციას თითქოს არ არსებობს თავიდან და სადაც და რაღაცა დააყრილ ფურცლებს და ფოთლებს და მეც არაფერს თითქოს და ამ დროს მე ასეთი დეკორაციის სიმრავლე არც ერთ არ მენახა. თავიდანვანებოთ იმას, რომ თითქოს მუსიკა არ არის, მაგრამ მუსიკაა ყველაფერი, თითქოს სიტყვა არ ამბობს და თითქოს ეს არის მიმოდრამა, პლასტიკაში გადაწყვეტილი, მაგრამ არა, ნუ რას უკაცრავად, დრამაზე ბევრია და პლასტიკა კიდე ძალიან გაჯერებული. ოვაციები ჯერ არ დასრულებულა, პირიქით პიესის ნახვის მსურველთა რაოდენობა დღითი დღე იზრდება. დღეს მისი კიდევ ერთი პრემიერაა ჩანიშნული, უახლოეს მომავალში კი მისი ნახვა შესაძლებელი იქნება როგორც თბილისში, ასევე საქართველოს სხვადასხვა რეგიონებშიც. ეჭვიანობა არ ამართლებს ძალადობას. ურთიერთპატივისცემის გარეშე სიყვარული არ არსებობს. კონტროლი არ არის სიყვარულის გამოხატვის ფორმა, ქალისა და მამაკაცის თანასწორობა და ორივე მხარის აქტიური ჩართულობა საზოგადოებრივ ცხოვრებაში და სხვა მნიშვნელოვანი საკითხები. ორგანიზაციის არეალში, რომლის ხელმძღვანელი ძლიერი ქალია. ელენე კვერნაძე CSE საზოგადოებრივი თანასწორობის ცენტრის ხელმძღვანელი ნარატივით გადაცემაში რა კარგი სტუმარი მყავს. როგორ მიამაყება ასეთი სტუმარი რომ მყავს დღეს. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის, ელენე, ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულებით მუშაობდა, ძალიან საინტერესო დიალოგი გამოგვივა. ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, პოლიტოლოგიიდან დაიწყეთ არჩევანი პროფესიული, როგორც მახსოვს და ამასაც განვახცობთ ცხადია, თუმცა დღეს ელენე 2000-ზე მეტი ახალგაზრდისთვის საქართველოსდან, სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან ატარებ ტრენინგებს გენდერულ თანასწორობას და ოჯახურ ძალადობაზე, რომელიც უკვე აღნიშნეთ ყველაზე მეტად. რა პრობლემები იკვეთება დღეს? ყველაზე დიდი პრობლემა ამ კუთხით, ჩემი აზრით არის ის, რომ ცნობიერება არის ძალიან დაბალი და სენსიტიურობა ამ თემის მიმართ. ანუ ზოგადად არ გვესმის რა არის ოჯახში ძალადობა, ვერ ვარჩევთ ჯანსაღ და არაჯანსაღ ურთიერთობას, ვერ ხვდებით აი თქვენაც ახსენეთ, რომ თქვათ ეჭვიანობა არ ამართლებს თუნდაც ძალადობას, ასე შემდეგ. და მეორე, თუნდაც ვინც არის თქვათ მსხვერპლი, რომც აცნობიერებდეს ამას, არ იცის ვის მიმართოს, რა რესურსები არსებობს, რა მექანიზმები არსებობს მათი დაცვის. და აი ამ კუთხით, იმიტომ დავიწყე ზუსტად ამ კუთხით პირველ ეტაპზე მოღვაწეობა მივხვდი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი ეგ. როგორც კი ჩამოხვედით ამერიკიდან. როგორც კი ჩამოვედი, კი, ანუ განსაკუთრებით რომ მივხვდი აქ როგორი მწვავე იყო ეს პრობლემა. რა მიგახვედრათ, ელენე, საინტერესოა, რა მაგალითები? მე თვითონ დავესწარი რამოდენიმე ტრეინინგს და იქ გავიარე ეს თემა და რომ მივხვდი რამდენად მწვავე იყო, თავიდან როგორც მოხალისე მისა დავიწყე ტრეინინგების და სემინარების ჩატარება. უბრალოდ იმიტომ მინდოდა ჩემი წვლილი რაღაცნაირად შემეტანა ამ პრობლემის აღმოფხვრაში. დროთა განმავლობაში უკვე მოწვევა დაიწყეს ჩემი სხვადასხვა პროექტებში და ჩემი საქმიანობის საკმაოდ ისეთი დიდი ნაწილი დაიკავა უკვე ამან. და ეხლა უკვე თებერვლის მერე ჩემი ასე ვთქვათ ძირითადი საქმიანობა გახდა რაც ორგანიზაცია ჩამოყალიბეთ. ოჯახური ძალადობა არის ის თემა, რაზეც მამაღლა საუბარს ყველა ერიდება და ამის თანხმობით ელენე, რა თქმა უნდა გულწრფელ იმ ადამიანებს, რომლებიც ამ ძალადობის მსხვერპლნი ხდებიან, ხშირად არ ღვევენ დუნოს თქვენს ორგანიზაციაში. ჯერ ისე ხშირად არა, როგორც გვინდა რომ დაარღვევენ და პირველ ეტაპზე ზუსტად ეგ მაგას გვინდა რომ მივახციოთ, რომ ნდობა დავიმსახუროთ ამ ადამიანებში. და ყველაზე ხშირად, რასაც ვისმენ, როდესაც მსხვერპლთან მაგ პირადად შეხება, არის ორი რამე. პირველი რომ მინდა ვიცოდე რომ ვიღაცას ჩემი ჯერა და მომისმენს და მეორე მინდა ვიცოდე რომ ვიღაც მიცავს. შეუძლებელია ეს ნდობა ამას მინდა რომ მივახციო. არ იგრძნონ თქვენში, იმიტომ რომ ეს ნდობა დარწმუნებული ვარ უკვე ჩვენს უამრავ მაყურებელს გადაედო იმდენად ძლიერი აურის მატარებელი ბრძანდებით. ძირითადად რაზე საუბრობენ? მთავარი გამოწვევა რა არის? ოჯახის წევრების მხრიდან შევიწროვება, კონტროლი, ანუ ოჯახში ძალადობა ყოველთვის ხდება, იმიტომ რომ ერთი ოჯახის წევრს ან ინტიმურ პარტნიორს შორის ერთ პარტნიორს უნდა კონტროლი და ძალაუფლება მეორეს. ეს არის ყოველთვის გამომწვევი მიზეზი. და ამის მისაღწევად მოძალადე იყენებს სხვადასხვა ხერხს. კი ბატონო. თქვენი ორგანიზაციის მეშვეობით იღებენ დახმარებას და ეს აისახება უკვე მათ ურთიერთობაზე თუნდაც. იცით
კი, მე ვთვლი რომ კი, ვინც მოგმართა, აბსოლუტურად ყველას მთლიან ჩვენი ენერგია და ყურადღება დაუთმეთ. ჩვენ თანამშრომლობთ სხვა ორგანიზაციებთან, კი არ გვინდა რომ ვინმე შეცვალა ჩავანაცვლოთ. გვინდა რომ ვიყოთ ასე ვთქვათ შუამავალი იმ ადამიანებს შორის, როდესაც ჭირდებათ და იმ არსებული რესურსების და მექანიზმებს შორის. და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ თემის აღმოსაფრთხოდ ამ პრობლემს არის საზოგადოების მთლიანი ჩართულობა. ამაზე ცალკე ორგანიზაცია ამ თემას ვერ გადაჭერეს. აქ ჭირდება ახალგაზრდების, პროფესიონალების, ბიზნეს სექტორის, მთავრობის, არასამთავრობო ორგანიზაციების რაღაც თანამშრომლობა, რომ ყველანაირად ხელი შეუწყოთ ამ ადამიანებს, რომ რაღაცა რეაბილიტაცია ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ ნამდვილად, კიდევ ერთი მხარდამჭერი ყავთ. ძალიან აქტიური სტუდენტი იყავით, ელენე. სენატის პრეზიდენტადაც აგირჩიეს. ასევე 2010 წელს Woman of the Year გახდი. ასეა? უნივერსიტეტის ყველაზე პრესტიჟულ დაჯილდოებაზე და ეს უნივერსიტეტი ვებერის სახელმწიფო უნივერსიტეტია. როგორ გახსენდება სწორედ ეს წლები და რა არის მნიშვნელოვანი, რაც საქართველოში ჩამოიდა? ალბათ უფრო მეტი ცოდნა და გამოცდილება შევიძინა აი ამ კლას გარეშე, ასე ვთქვათ, აქტივობებში უნივერსიტეტის პერიოდში, ვიდრე კლასში, რასაც ვსწავლობდი და ის უფრო გამომადგა საბოლოო ჯამში. და ყველა სტუდენტს ურჩევ, რომ კლასის გარეთ აუცილებლად კლუბი იქნება თუ სტუდენტური თვითმმართველობა თუ რამე სხვა. აი არ შეეშინდოს, რომ რამე თუ ოდნავ მაინც აინტერესებს, იმას მიყვეს და ცადოს მაინც. ძალიან აქტიური და გადატვირთული პერიოდი იყო. სენატის პრეზიდენტობაც რომ გადავწყვიტე, რომ კენჭი მეყარა. ოპონენტი ყავდათ. ჯერ ერთი რომ აღმოჩნდა, რომ ბოლო 10 წლის განმავლობაში ხალი, ანუ გოგო საერთოდ მაგ პოზიციაზე არ ყავდათ არჩეული. და მეორე ჩემი ოპონენტი იყო ბიჭი, იქაური, ადგილობრივი. ამიტომ თითქოს არ უნდა გამემარჯვა. და სხვათა შორის ცოტა არც მინდოდა მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ წაგება ძალიან არ მიყვარს ბავშვობიდან, იმდენად რომ თუ არ ვარ დარწმუნებული რაღაცაში გავიმარჯვე, მონაწილეობას არ ვარ. იმდენად იყო მამალი. მაგრამ რაღაცნაირად ეს გადავლახე და ალბათ მამაჩემის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამაში, იმიტომ რომ ყოველთვის ყველაფერში მხარს მიჭერს და მიჭერდა განათლების კუთხით და კარიერის კუთხით და მითხრა ვიცი რა მოდი ვცადოთ, აი ბოლოს რას კარგავ. და მართლაც საბოლოო ჯამში გავიმარჯვე და იმის მერე რაღაცა გამიქრა ეგ შიში წაგების და ამიტომ ბევრად უფრო გამბედავი გავხდი იმ კუთხით, რომ თუნდაც რისკი თუ დიდია, მაინც რომ ვცადო, იმიტომ რომ ჩემი აზრით ცხოვრების ბოლოს მაინც ყველაზე იმას ვნანობთ, რასაც არ ვცდით. ამიტომ ეგ არის ჩემი სლოგანი. სლოგანი გაქვთ, ელენე, ნამდვილად ამას აუცილებლად გავითვალისწინებთ, დარწმუნებული ვარ და სწორედ ასეთი მაგალითები გვჭირდება თქვენი სახით, ელენე. ახალი ამბების რედაქტორიც იყავით, როგორც ვიცი, იმავე უნივერსიტეტში. კი, ანუ ერთ 3 წელი ვიყავ სტუდენტურ თვითმმართველობაში ჩართული და მე აი ბოლო 1 სემესტრი მქონდა დარჩენილი და გადავწყვიტე, რომ კიდე სხვა რაღაც ახალი გამომეცადა და ამირჩი, ანუ თვითონ შემომთავაზეს, იმიტომ რომ უკვე უნივერსიტეტში ყველას ვიცნობდი აბსოლუტურად პრეზიდენტიდან დაწყებული დეკა, იმიტომ რომ შეხვედრებზე მიწევდა სიარული და ძალიან კარგი კანდიდატი ვიყავი იმისთვის, რომ ყოფილიყავი ახალი ამბების რედაქტორი. ეგ საინტერესო ჩვეულებრივი კანდიდატი. ანუ არ შემიძლია ერთფეროვნება არც საქმეში და ცხოვრებაში ზოგადად ძალიან მოსაწყენია. საქართველოს გაეროს ასოციაციის პროგრამის ოფიცერიც იყავით. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის ედუარდ შევარდნაძის ინტერვიუც გაქვთ ნათარგმნი, როგორც ვიცი, ახალგაზრდობაში. რამდენ გაინტერესებთ ამ მიმართულებით? რა გამოწვევა მიიღეთ ამის შემდეგ მეტი გააქტიურებისთვის? გაეროს ასოციაციაში. ანუ ეს იყო პირველი ჩემი ესეთი ოფიციალური სამსახური, ძალიან დიდი ცოდნა და გამოცდილება და მეგობრები შევიძინე ამ ორგანიზაციაში და ძალიან ხელი შემიწყო იმაში, რომ კარგად გამომეკვეთა ის, რაც მე მაინტერესებდა და რასაც ეხლა ვაკეთებ. ანუ იქ დავიწყე. ანუ პირველად რომ დავიწყე ოჯახში დაავადებაზე და გენდერულ თანასწორობაზე ტრენინგების ჩატარება, მივედი ამ იდეით ორგანიზაციაში, რომ ბაზა ყავს მეთქი ძალიან დიდი ახალგაზრდების და იქნებ მე ჩაუტარებ თქო ამ მიმართულებით. ყველანაირად ხელი შემიწყეს და იქ დაიწყო ზუსტად აი გამოიკვეთა, ანუ ასე ვთქვათ, ჩემი უკვე ახლანდელი ასე ვთქვათ პროფესია. თქვენს მიერ საკუთარი თავისთვის ხელშეწყობა როგორ ხდება ამ ძიმე გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში? რას ახერხებთ კიდე? რას ვახერხებ? პირველ რიგში იოგა, ანუ აუცილებელი არის ჯანმრთელი ცხოვრება, კვება, ძილი და ვარჯიში. ანუ ამის გარეშე შეუძლებელია რომ 21 საუკუნეში იყო წარმატებული ადამიანი ჩემი აზრით. და ეს სხვათა შორის ძალიან მეშლებოდა უნივერსიტეტის პერიოდში. ანუ აბსოლუტურად
რომ ჯანმრთელობის ხარჯზე ვაკეთებდი იმ ყველაფერს, რასაც ვაკეთებდი. და მე ბოლოს რომ მივხვდი, რომ ნუ უბრალოდ ფიზიკურად ვეღარ უძლებდი ამას, ეხლა გახდა ეს ძალიან პრიორიტეტი და ყველას ურჩევ, ვისაც აქვს ძალიან დატვირთული ეს გრაფიკი, რომ არ დაავიწყდეს, რომ თავის თავს მიხედვა. არ ვართ რობოტები. ყველას გვაქვს რაღაცა ლიმიტი, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ დავაბალანსოთ როგორ ხარ. საინტერესო იოგას მიმართულებით რას გვირჩევთ? ისეთი სატელევიზიო რჩევა, რომელსაც გავითვალისწინებთ. ანუ ცენტრი მე ყველაზე ძალიან მიყვარს არია იოგა, თუმცა სხვა ცენტრებშიც ვარ ნამყოფი და ნამდვილად ყველას ურჩევ. და ერთ კონკრეტულ ტიპის იოგას ნუ მიყვებიან. ანუ კარგია, რომ ხან მედიტაცია, ხან თქვათ გაწელვები, ხან ცოტა უფრო და ასებითი დატვირთვა აქვს. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მედიტაცია არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. კი, ზოგჯერ უნდა შეგძლოს უბრალოდ ტვინის გამორთვა და არაფერზე ფიქრი ესეც ამის. თქვენი დის მაგალითზე თუ მოგწონთ ასევე მოგზაურობა. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, და უთმობთ ამასაც დროს. უთმობ, მაგრამ იმდენს არა რამდენსაც მინდა, თუმცა ბოლო აი ერთი წელი რაღაცა უფრო მაგისთვისაც დავიწყეთ დროის გამოყოფა და. კარგი, ორგანიზაციის უკვე არსებული პროექტები, რომელიც ნამდვილად აქტიურ ფაზაშია, ამაში დარწმუნებული ვარ და სამომავლო გეგმები როგორია? ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი, რასაც ვაკეთებთ, არის მოხალისეობის პოპულარიზაცია საქართველოში. ანუ ეს ამ პრობლემის აღმოფხვრაში გვინდა რომ ახალგაზრდები და პროფესიონალები ჩართოთ. ამიტომ თანამშრომლობთ სხვადასხვა ორგანიზაციებთან, ან პირადად მსხვერპლთან, ვიგებთ ჯერ მათ საჭიროებებს, რა ჭირდებათ და მე ვცდილობთ რომ მოვიძიოთ ადამიანები, რომლებიც უანგაროდ ამათ დაეხმარებიან. და ამას აქვს ორმაგი დატვირთვა. ერთი არის რომ რაც ჭირდებათ, იმას იღებენ და მეორე რომ ვინც ჩაერთვება ამ საქმიანობაში, უშუალოდ და მით უმეტეს უანგაროდ. ვთვლი რომ უკვე რაღაც პასუხისმგებლობის გზნობა უჩნდება სამომავლოთაც ამ პრობლემის მიმართ. აბსოლუტურად გეთანხმებით. მეტი ჩართულობა სწორედ ამ მიმართულებით პრობლემის აღმოფხვისთვის უღრმესი მადლობა ელენე მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო დიალოგისთვის, რომელიც დარწმუნებული ვარ გაგრძელდება იმ პროექტების სიმრავლიდან გამომდინარე, რომელსაც ახორციელებთ და კიდევ იმ ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც გაქვთ სხვადასხვა მიმართულებით. ელენე კვერნაძე, პირველადი პროფესია ვთქვათ, მაინც პოლიტოლოგი, ხო? ფსიქოლოგია და პოლიტოლოგია. ფსიქოლოგია და პოლიტოლოგია, ფსიქოლოგიაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ნებისმიერ საქმიანობაში, თუ ეს იცი, ეს დარგი, მაშინ ყველაფერი გამოდივა. დიდი მადლობა ელენეს, ძალიან საინტერესო გოგოს, რომელიც კვლავ გვესტუმრება ქალების ნარატივში. ასეთი იყო 4 შაბათის ნარატივი, ჩვენ ვხვდებით ზუსტად 11 საათზე. ცხადია ხვალ, რა თქმა უნდა, TV პირველის ეთერში წარმატებებს გისურვებთ და იოგასთვის პრინციპში უკვე შეგვიძლია გამოყოთ, რომ ამაზე ფიქრი დავიწყოთ. ბედნიერად.